Okay. გამარჯობა, როგორ ხარ? მოგენატრე? შენ მოხვდი ჩემს არხზე, რომელიც უმეტესად შეეხება არტს, მაგრამ დეკემბრის თვეში ვაპირებ, რომ გადავიღოთ ძალიან ბევრი საახალწლო ვიდეო, ხელნაკეთ საჩუქრებზე, დეკორაციებზე, ვლოგმასებზე და ასე შემდეგ, ასე რომ უნდა შემომიერთ და იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანაში საშინელი კრიზისი და დეპრესიაა და ცოტა ხანი უნდა გაივიდო ამ ყველაფერს და გამიწერეთ ჩემი არხი. Yay! სანამ ვიდეოს დავიწყებ, უნდა შეგახსენეთ, რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო, იმიტომ რომ სხვებსაც ამოგდოს რეკომენდაციებში. ხო გინდათ რომ საახალწლო საჩუქარი გამიგეთოთ არა? ხო დაალაიქეთ. დღევანდელი ვიდეო შეეხება იმას თუ როგორ გავაკეთოთ სახლის პირობებში ხელნაკეთი საჩუქრები ჩვენი მეგობრებისთვის, ოჯახის წევრებისთვის და ასე შემდეგ. იმიტომ რომ როგორც უკვე აღნიშნეთ, ყველანი ღარიბები ვართ, ფული არავის არ აქვს და არც სიტუაციის გაუმჯობესებას უჩას პირი. ამიტომ იმისთვის რომ ჩვენი საყვარელი ადამიანების გახარება მაინც შეგვიძლებოდა ესეთ სიტუაციაში, გადავწყვიტე გადამიღო ვიდეო 7 ხელნაკეთის საჩუქარი იდეის შესახებ. ამ ვიდეოში ყველანაირ საჩუქარს განახებთ დაწყებული ტკბილეულიდან დამთავრებული ნახატებით. ასე რომ წესით ყველა შეძლებს გაკეთებას. თუ გინდა რომ ყოველთვის მადევნო თვალი და ნახო რა ხდება სცენის მიღმა, რას ვაკეთებ და ასე შემდეგ, აუცილებლად გამომიწერე Instagram-ზე, იმიტომ რომ ბევრ კარგ stories და posts ვწებ. თან საახალწლო ძალიან ბევრ ლამაზ საახალწლო ფოტოს გადავიღებ. მოკლე ვიდეოებისთვის კი შეგიძლია გამოიწეროთ ჩემი TikTok-ი. ის საყვარელობა მოგწონთ? გუდი, ანჯაკალელია. თან ლამაზია სხვათა შორის ახლა არ ჩანს. ბნელა, შუა დღესაც ვიღებ ვიდეოს 3 საათია და ბნელა. ხო, საერთოდ არ ჩანს. საწყენია. დავამატეთ ეს აქსესუარი ჩვენს ონლაინ მაღაზიაში და შეგიძლიათ გადახვიდეთ და ნახოთ. ასევე ამ ვიდეოს ბოლოში განახებთ ჩემ ფავორიტ ნამუშევრებს ჩვენი ჯგუფიდან. აი ეს არის ჩვენი ჯგუფი. შეგიძლიათ დაემატოთ, ატვირთოთ თქვენი ნამუშევრები და ყოველი ვიდეოს ბოლოში დავდებ ხოლმე რამდენიმე ნამუშევარს, რომელიც ყველაზე მეტად მომიწონა. ასე რომ დავიწყოთ. პირველ რიგში რას ვაკეთებთ? ნაძვის ხის სათამაშოებს, იმიტომ რომ რა დავიყენებს განწყობას საახალწლოს, თუ არა ნაძვის ხე და ნაძვის ხის სათამაშოები. ესეთი საყვარელი ვარსკვლავებით დავიწყოთ. შემოგიერთდათ voice over ანანო, როგორც ყოველთვის. მოკლედ, წინა ვიდეო თუ არ გინახავთ, აუცილებლად ნახეთ, დავლინკავ და იქაც მქონდა გამოყენებული ჰაერზე შრობადი თიხა. როგორც ხედავთ ამ ვიდეოშიც ვიყენებთ ჰაერზე შრობად თიხას იმისთვის, რომ გავაკეთოთ საახალწლო სათამაშოები. რაც შეეხება ამ ფორმებს, ესენი ნამცხრისთვის არის განკუთვნილი, ანუ საახალწლო ნამცხრებს რომ გავაკეთებ, იქაც გამოვიყენებ, მაგრამ ვიფიქრე, რომ თიხაც ამ ფორმებზე გამომეჭრა, იმიტომ რომ უფრო მარტივია. კომენტარებში ძალიან ბევრი მიწერდით, რომ გადამეღო საახალწლო ვლოგი და რა ვიყიდე ახალი წლისთვის და ასე შემდეგ. ამიტომ თუ ეს ვიდეო აბა 2000 ლაიქზე, აუცილებლად გადავიღებ ეგეთ ვიდეოს და განახებთ რა ვიყიდე ახალი წლისთვის, გავაკეთებ საახალწლო ნამცხრებს, შევფუთავ საჩუქრებს, გეტყვით ვის რას ვჩუქნი და ასე შემდეგ. მოკლედ თუ ეგ გაინტერესებთ, დამიწერეთ კომენტარებში, დაალაიქეთ ეს ვიდეო და შეპირებისამებრ 2000 ლაიქზე დაიდება საახალწლო ვლოგი. დღევანდელი ვიდეოსთვის შეამჩნევდით, რომ უფრო საახალწლო ფერებზე წავედი, თეთრი და წითელი, იმიტომ რომ წინა ვიდეოში იყო გამოყენებული ოქროსფერი და მწვანე ფონი, ახლა მინდოდა რომ ცოტა შემეცვალა და გადავწყვიტე რომ წითლად, თეთრად და ვერცხლისფრად გამეფორმებინა ეს ვიდეო და იმედია მოგწონთ ხოლმე ჩემი ფონებიც. ამ საახალწლო სათამაშოებისთვის შეგიძლიათ გამოიყენოთ ჰაერზე შრობადი თიხაც და შეგიძლიათ გამოიყენოთ პოლიმერული თიხაც, რომელსაც სჭირდება გამოწვა. მე ამ შემთხვევაში ჰაერზე შრობადი თიხა გამოვიყენე, იმიტომ რომ ამ სახლში მხოლოდ წითელი ფერის პოლიმერული თიხა მქონდა და აზრი არ ქონდა მაგის გამოყენებას. როცა ჰაერზე შრობად თიხას იყენებთ, აუცილებლად გაითვალისწინეთ, რომ შეარბილოთ მისი კუთხეები, ასევე ის ჩაღრმავებები, რაც ზედაპირზე აქვს, მე წყალს ვიყენებ ხოლმე, მაგრამ უკეთესი იქნებოდა თუ შკურკას გამოიყენებდით და არ ვიცი შკურკას რა ქვია ქართულად, ასე რომ თუ დამეხმარებით, გამიხარდება. როგორც ხედავთ, ეს ფორმები გადავიტანე მე საცხობ ქაღალდზე, რათა რაიმე სისვერლა თუ აქვს შეიწოვოს და დავაცადე 24 საათი გაშრობა. როდესაც გაშრა, უკვე დავიწყებ მისი შეღებვა აკრილის საღებავით. წლევანდელი ფერებისთვის ავირჩიე თეთრი და ოქროსფერი, იმიტომ რომ ოქროსფერი და თეთრი მომწონს და აღარ მინდა რომ ჩემი ნაძვის ხე მორთო წითლად, იმიტომ რომ ყელში ამომივიდა რატომღაც წითელი და მწვანის კომბინაცია, ამიტომ წელს ალბათ მწვანეს და ოქროსფერს გამოვიყენებ და თეთრს ცოტა.
ნაძვის ხეზე. თქვენ მითხარით, თქვენ რა ფრად აპირებთ, რომ წელს გააკეთეთ დეკორაციები სახლში. და საერთოდ თუ ხართ საახალწლო განწყობაზე, იმიტომ რომ ისეთი პერიოდია, რომ მე მგონი, რა ვიცი, ნაკლებია საახალწლო განწყობა. ჩემთვის ახალი წელი ყოველთვის დგებოდა ხოლმე მაშინ, როცა ეს საახალწლო განათებები ირთვება ქალაქში, ან მოლები გაბრჭყიალდება ხოლმე და რადგანაც ახლა ეგ ყველაფერი გვაკლია, სახლში უბრალოდ ვჯდომით ახალი წელი არ მოდის ჩემთვის. ასე რომ თქვენი მითხარით, თქვენი დამოკიდებულება. მოკლედ სანამ ნამცხვარს გავაკეთებ საახალწლოს ჯანჯაფილის ნამცხვრუკებს, გადავწყვეტე რომ საახალწლო სათამაშოს გამაკეთებინა ამ ფორმის, მაგრამ მე მგონი ცოტა დამწვარი იერსახე აქვს. ცოტა გავაღიავებ მე მგონი. ან უბრალოდ ვნელა და მაგიტომ ჩანს ეგრე. ხო, რაც შეეხება სხვა სათამაშოებს, ერთ დავახატე თოვლის კაცუნა, დანარჩენს ვარსკვლავები, ფიფქები და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ვარსკვლავები მიყვარს აქამდე თუ ვერ შეამჩნიეთ. ეხლა გეუბნებით. საბოლოო ჯამში ჩემის ნაძვის ხის სათამაშოები გამოვიდა ასეთი, შეგიძლიათ ბრელოკად გადააქციოთ, მოკლედ რადაც გინდათ იმად გადააქციოთ, უკან თუ მაგნიტს დაუმაგრებთ, შეგიძლიათ რომ მაცივარზეც მიაკროთ, მოკლედ მულტიფუნქციურია. დამიწერეთ კომენტარებში თუ მოგწონთ. შემდეგი არის ხელნაკეთი პატარა მელაკუდა, რომელიც შეგიძლიათ გამოიყენოთ როგორც გულსაბნევად, ისე ბრელოკად, ისე ნაძვის ხის სათამაშოდ და ასე შემდეგ. ესეთი. ხო, კერვაში საერთოდ არ ვარ მაგარი, მაგრამ თუ მე შევძალი რაღაცა შეკერვა დამიჯერეთ თქვენით შეძლებთ, იმიტომ რომ ბავშვობიდან საერთოდ არ გამომდის კერვა. იმის მიუხედავად, რომ მელია ნამდვილად არ ასოცირდება ახალ წელთან, ზოგადად ფერი და ისეთი საყვარელი ფუმფულა სათამაშო რატომღაც გამიხარდებოდა საჩუქრად. ამიტომ გადავწყვეტე, რომ ეს გამეკეთებინა. თან პინტერესტზე ძალიან ბევრი ვიდეო ვნახე, ზოგი ეკეთებდა პინგვინს, ზოგი რას და მე მხოლოდ სტაფილოსფერი და თეთრი თექის ქაღალდი მქონდა, ქაღალდი არა ნაჭერი, თექის ნაჭერი მე მგონი. ეგრე ქვია. ამიტომ გადავწყვეტე, რომ მელია გამეკეთებინა. იმიტომ რომ შავი და თეთრი რომ მქონდა და კი გავაკეთებდი მეც პინგვინს, უფრო საახალწლო იქნებოდა, მაგრამ არა მაქვს მე ეგ ფერები. და რაც მაქვს, იმითი ვაკეთებ. სხვათა შორის ეს ნაჭერი ჩემი არ არის, ჩემი მეგობრისა, რომელმაც სხვა მიზნებით გამომატანა, მაგრამ პატარა ნაწილი მოვიპარე და ამას გავაკეთებ. ჩემ და გასახარად სახლში აღმომაჩნდა ნემსი და ძაფიც. ზუსტად ის ფერი, რაც მჭირდებოდა, სტაფილოსფერი და თეთრი. ხო და მოკლედ ძალიან ბევრი ვიცოდვილი ამის გასაკეთებლად, იმიტომ რომ კერვა საერთოდ არ არის ჩემი მოწოდება და არასდროს გამომდიოდა. ხო და რადგან მე შევძელი, თქვენ აუცილებლად გამოგივათ. გადავწყვეტე თავიდან რომ მეთქი დავაწებებ თქო, მაგრამ წებომ კარგად არ დაიჭირა, ამიტომ მომიწია ბოლოს ისევ დაკერება. ერთი მელაკუდა ვაქციე ნაძვის ხის სათამაშოდ, მეორეს კი აუცილებლად გავუკეთებ გულსაბნევს და ალბათ გულსაბნევად ვაქცევ, იმიტომ რომ ძალიან მესაყვარლება. რატომღაც კომენტარებში დამიწერეთ რაიმე ნივთი თუა თქვენთვის, რაც ძალიან ასოცირდება ახალ წელთან. ეხლა მელილია რომ ვახსენე რომ ახალ წელთან არ ასოცირდება თქო, მაგაზე გამახსენდა. ჩემთვის ახალ წელთან ასოცირდება ციბრჭყვიალე, ოქროსფერი ფერები და ვარსკვლავები და ეგეთი ნივთები და თქვენთვისაც მაინტერესებს რა ასოცირდება. საბოლოო ჯამში გამოვიდა ასეთი და იმედია მოგწონთ. შემდეგი მინდა იყოს პატარა ქილა, რომელშიც დევს საახალწლო მანქანა. მე ძალიან მიყვარს ქილები. და ძალიან ბევრი ქილა მაქვს, ძალიან პატარა საყვარელი და ზოგში სუნელებს ყრი, ზოგში რას, ზოგს კი დეკორაციისთვის ვიყენებ. ხო და მინიმალური დანახარჯით შეგიძლიათ ესეთი საყვარელი დეკორაცია საჩუქარი გააკეთოთ. თუ ამ ვიდეოს ექნება 2000 ლაიქი, შემდეგ ვიდეოს დავდებ საახალწლო სამზადისზე, საახალწლო შოპინგზე და იმაზე თუ რა ვიყიდე საახალწლოდ. ასე რომ დალაიქება არ დაგავიწყდეთ. ესეთი საყვარელი მანქანა. როგორც გითხარით, აუცილებლად გადავიღებ ვიდეოს, რა ვიყიდე საახალწლოდ და განახებთ ჩემი პატარა ქილების კოლექციას, რომელიც ალბათ მთელ სახლშია მიმოფანტული, ზოგში დეკორაციები მიწყვია, ზოგში რა. მოკლედ და კიდევ სხვათა შორის ამ ვიდეოების გადასაღებად ვიყიდე 1-20 ცალი ქილა, უკვე აღარ ვიცი რატომ მინდა ეს ქილები, ანუ აღარ მჭირდება, ხო? მაგრამ ესეთ საყვარლობებს ვაკეთებ, ასე რომ მაგით გავიმართლებ თავს. რამე დახურული მანქანის ყიდვა მინდოდა, მაგრამ უბრალოდ არ იშოვებოდა ისეთი, რომ ამ პატარა ქილაში ჩატეულიყო, ხო და ამ ზამთარში გასეირნებ ღია მანქანით. შემდეგი არის პერსონალიზებული ჭიქა, რომელიც გავაკეთე პოლიმერული თიხისგან. აი ესეთი. ძალიან მარტივი გასაკეთებელია და არის უსაყვარლესი, იმიტომ რომ მე ჭიქები ძალიან მიყვარს და მე მგონი ბევრს უყვარს ჭიქა. თან საახალწლო ფერებშია თეთრი და წითელი.
ამ ჭიქის გასაკეთებლად უკვე გამოვიყენე პოლიმერული თიხა, როგორც გითხარით, მხოლოდ ერთი ფერის პოლიმერული თიხა მქონდა ამ სახლში და ამიტომ ის გამოვიყენე. თან თეთრი და წითელი იყო ჭიქაც და ძალიან მოუხდა. ჰაერზე შრობადი თიხისგან განსხვავებით ამ თიხას ჭირდება გამოწვა დაახლოებით 150-130 გრადუსზე წვალ ხოლმე 15-20 წუთი. ყოველთვის აწერია შეფუთვაზე და რა თიხასაც იყიდით, შეფუთვაზე დატანილი მითითებებით გააკეთეთ. წელს ძალიან მინდოდა ნაძვის ხის ყიდვა. მაგრამ ისეთი ნაძვის ხეები, რომლებიც მე მომწონს 2 მეტრიანი და ფუმფულა ღირს ძალიან ძვირი. თან მე როგორც ძალიან პუნქტუალურმა ადამიანმა სულ ბოლო დღეს გადავწყვიტე რომ გავსულიყავი და ამერჩია ნაძვის ხე და იმდენი ხალხი იყო, იმიტომ რომ ლოკდაუნი იწყებოდა, რომ ფიზიკურად ვერ შევძლებდი იქ ჩადგომას და რამის ყიდვას. ამიტომაც შემდეგი წლისთვის გადავდე და ამ ვიდეოში, ანუ შემდეგ ვლოგში განახეთ როგორ თავ ჩემს 20 სანტიმეტრიან პატარა ნაძვის ხეს. იმედია მოგეწონებათ. პატარა და საყვარელია. მაგრამ თუ რომელიმე დიდ მაღაზიას უნდა რომ საჩუქარი გამიკეთოს და ნაძვის ხე გამომიგზავნოს, არანაირი პრობლემა არ მაქვს, პირიქით ძალიან გამიხარდება. ახლა მომიყავით თქვენ რა იყიდეთ ახალი წლისთვის და საერთოდ რამე თუ იყიდეთ. მე ყველაზე მეტად ახალ წელს მიყვარს ხოლმე, როდესაც მეგობრებისთვის და ოჯახის წევრებისთვის ვყიდულობ საჩუქრებს და მე ფუთავ, ზოგადად შეფუთვის მომენტი მიყვარს ძალიან. ადრე ფუთავდი ხოლმე სხვაგან, მაგრამ ამ ბოლო წლებში დავიწყე რომ მე ყიდას შესაფუთი ქაღალდები, ლენტები და ასე შემდეგ და ჩემი ფუთა. ოღონდ წინა წელს ძალიან დავიტანჯე, იმიტომ რომ ერთ დღეში გადავწყვიტე რომ ყველასთვის საჩუქარი მეყიდა და დაახლოებით 15 საჩუქარი გამოდიოდა ჯამში. ხო და აი მოვკვდი რასაც თქვა, იმიტომ რომ ყველას სხვადასხვა რაღაც უნდა ვუყიდო, ყველას სხვადასხვა ზომა, ყველას სხვადასხვა ფორმა და მოკლედ ძალიან დავიტანჯე. ხო და წელს საერთოდ ვინმეს რამეს გიყიდით თუ არა, წარმოგიდგენთ არ მაქვს და იმედია ყველა ჩემი ოჯახის წევრი და მეგობარი უყურებს ამ ვიდეოს და აღარაფერს ელით ჩემგან. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. და ესეც ჩვენი ჭიქა. შემდეგი ნამუშევარი არის პატარა ბრელოკი, რომელიც შეგიძლიათ მანქანაში ჩამოკიდოთ, ანუ უბრალოდ ბრელოკად გამოიყენოთ, ანუ უბრალოდ დეკორაციად გამოიყენოთ. ესეც საყვარელ პატარა ბოთლშია და მე ზოგადად ახალი წლისთვის ძალიან მიყვარს ბევრი ჭვიალა ნივთი, გლიტერები, ვარსკვლავები და ასე შემდეგ, ამიტომ რა თქმა უნდა ამ ვიდეოშიც გადავწყვეტე რომ ესეთი ინგრედიენტები გამომეყენებინა. ამ ბრელოკის დასამზადებლად ვაგზალზე ვიყიდე პატარა ბოთლები. ადრე გამოვიწერე Amazon-იდან პატარა ბოთლები ოღონდ კორპის თავსახურით და ის ბოთლები უკვე გამოვიყენე, ამიტომ დაწებებული აქვს ყველას თავი და ვეღარ გადავაკეთებდი. ამიტომ ამ ბოთლის ყიდვა მომიწია. არ ვიცი სად იყიდება თბილისში კორპის თავსახურით ბოთლები. როგორც ვიცი, გლდანშიაო და ვაკეთებშიო ადრე მომწერეს Instagram-ზე. ხო და ისინი მე მგონი არის ძალიან პატარა და მე ცოტა დიდი ბოთლი მინდოდა. როგორც იცით, ჯაჭვებს და ესეთ ჩამოსაკიდებლებს და ასე შემდეგ ყიდულობ ხოლმე ზოგს კოლმეურნეობის მოედანზე, იქ არის მიწისქვეშა გადასასვლელი და იქ იყიდება ძაფები და ესეთი ბრელოკები და ასე შემდეგ და ზოგი ბავშვობაში მაქვს ნაყიდი, გლდანში იყო ხოლმე ძაფების მაღაზია და იქ ძალიან დიდი ხანი იმ მაღაზიაში აღარ ყოფილვარ, ეს უბრალოდ ადრინდელი შემორჩენილი ნივთები მაქვს. ჩემს თავში რაც მომწონს და თან არ მომწონს არის ის რომ ხანდახან ძალიან უსარგებლოდ ვყიდულობ ნივთებს, აი უბრალოდ ეგდოს ამ პრინციპით, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც ვიყენებ ხოლმე და ხან ბუმბულები მაქვს უბრალოდ ნაყიდი, ხან ეს პატარა ბოთლები, ხან რა, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც ვუძებნი გამოყენებას და ეგ მიხარია ხოლმე. რაც შეეხება შემდეგ ნამუშევარს, ვიდეოს გადაღება მოვიწყდა რომ მეთქვა რა იქნებოდა, ამიტომ უბრალოდ ესე გეტყვით სიტყვიერ. შემდეგ იქნება ნახატი, რომელსაც ჩავსვამთ ჩარჩოში და რომელსაც დავხატავთ შავ ფურცელზე, იმიტომ რომ ძალიან ესეთი cool look-ი აქვს შავ ფურცელს. აქაც რა თქმა უნდა მინიმალისტური ნახატი ავარჩიე, უმარტივესი, თეთრი ტუშით, იმიტომ რომ მომწონს ამ თეთრი ტუშის გამოყენება და ყველგან გამოვიყენებ სადაც შევძლებ. ხო და ესეთი მარტივი ნაძვის ხე დავხატე, რომლის დახაწვაც ყველა შეგიძლიათ და ვინმე რომ მითხრას, რომ ხაზსაც ვერ ვავლებო, ნერვები არ მომიშალოთ. რა თქმა უნდა, ჩემი ჭვიალა ვარსკვლავი დავაწებე და ჭვიალა წებო გამოვიყენე იმისთვის, რომ ოქროსფერი სათამაშოები დამეხატა და მე მგონი ძალიან საყვარელი, ლამაზი და სერიოზული გამოვიდა. სერიოზული, იმიტომ რომ ჩარჩოშია. ჩარჩო მატებს ხოლმე მაგ პეწს. მაგდენი ჩარჩო კი არა მაქვს სახლში, უბრალოდ წინა ნახატი ამოვიყენე ჩარჩოში. ხო, ეს სეზონის მიხედვით ცვლი ჩარჩოში ნახატებს. საბოლოო ჯამში გამოვიდა ნახატი ასეთი, მე ძალიან მომწონს, ჩემ ოთახს უხდები და კმაყოფილი ვარ.
და ბოლოს, რა თქმა უნდა, ახალი წელი ტკბილეულის გარეშე რისი ახალი წელია. ამიტომ ვიყიდე ესეთი შოკოლადები ჩემს მაღაზიაში, ყავისფერი და თეთრი შოკოლადები, რომელიც სხვათა შორის ძალიან ძვირიღირდა და ეგეთი გემრიელიც არ არის. შეგიძლიათ ბონიბონები ჩაყაროთ ან სხვა რამე, არ აქვს მნიშვნელობა. და ესეთი პეტერის საყვარელი ქილები გავაკეთე. ჩემთვის პირადად ეს საყვარლად შეფუთული ტკბილეული რო ეჩუქებინა ვიღაცას ძალიან გამიხარდებოდა და იმედია იმასაც გაუხარდება ვისაც აჩუქებთ. ასეთი შოკოლადების ნაცვლად შეგიძლიათ გამოიყენოთ ყავაც და შაქარიც, სხვათა შორის და აჩუქოთ ისეთ ადამიანს, ვისაც ყავა ძალიან უყვარს. მე ეგეთი საჩუქარიც გამიხარდებოდა, თუ მაინც დამოინც თეთრი და შავი შოკოლადი არ გაქვთ. ან შეგიძლიათ ამ თეთრი შოკოლადის ნაცვლად გამოიყენოთ მარშმელოუ, ანუ ზეფირი. და ვერც მარშმელოუ ვიპოვე ჩემს მაღაზიაში, რაღაც დახვეული ვარდისფერი მარშმელოუები ჰქონდათ და ეგ არ მომეწონა. ეს იდეა ცოტა სხვანაირი შესრულებით ვნახე პინტერესტზე და ისე მომეწონა, რომ მეთქი ეს უეჭველი უნდა გავაკეთო. ამიტომ მთელი შეკურა ფერადი ქაღალდი ვიყიდე მაგისთვის, რომ უბრალოდ წითელი მჭირდებოდა და ესე ცალკე წითელი არ იყიდებოდა, ამიტომ რამდენი ვიყიდე, ვერც წარმოიდგენთ. ხო და ისე შეგიძლიათ რომ უბრალოდ თქვენს გააფერადოთ ქაღალდი და მაინც წითელი ქაღალდი არ იყიდოთ ჩემსავით, მაგრამ ზუსტად ვიცი რომ ოდესღაც კიდევ გამოვიყენებ ფერად ქაღალდს, ასე რომ ტყუილად არაფერს ვყიდულობ. ამ ჩემი გაკეთებული 7 საჩუქრიდან ყველაზე მეტად მომწონს ეს, არ ვიცი რატომ, მაგრამ ეგეთი ვარ. და სხვათა შორის ვაგზალზევე წავაწყდი ამ თვალებს, ხელოვნურ თვალებს, რომლის ყიდვაც გადავწყვიტე, მაგრამ ცოტა ელამი იერი მისცა ჩემს ირემს, ამიტომ გადავწყვიტე, რომ თვალები მე თვითონ დამეხატა. იმ თვალებს ოდეს მე გამოვიყენებ თუ არა, ნამდვილად არ ვიცი. გავუკეთე რქები, შევაბი წითელი ლენტა და გამოვიდა ესეთი უსაყვარლესი და ძალიან მომწონს. ხო და ვისაც ვაჩუქებ, იმედია გაუხარდება. მოკლედ, სულ ეს იყო მეგობრებო დღევანდელი ვიდეო. იმედია მოგეწონათ და თუ მოგეწონათ, მეც გამახარეთ და დალაიქეთ ვიდეო. ხო და თუ ეს ვიდეო 2000 ლაიქზე შემდგომ ვიდეოში უკვე განახებთ თუ როგორ ვემზადები საახალწლოდ, როგორ ვაკეთებ საახალწლო ნამცხრებს, როგორ ვთავ ჩემს სახლს დეკორაციებით და ასე შემდეგ. ხო, კიდევ რაც მნიშვნელოვანია, რა ვიყიდე საახალწლოდ. გიყვართ ხოლმე თქვენ შოპინგის ამბები. არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა და თუ გააზიარებთ ამ ვიდეოს, ძალიან დამეხმარებით. ძალიან დიდი მადლობა და შემდეგ ვიდეომდე. ახლა კი განახებთ ჩემს ფავორიტ ნამუშევრებს ჩვენს ჯგუფში.